დღეს საღამოს 10 საათზე. 15 მაისიდან რუსეთთან უქმდება სავიზო რეჟიმი. ქართულოსნებას ფაქტიურად ქვეყანა აქვს გაყიდული. უბრალოდ ჯერ საფუძვლიანად იმიტომ ვერ გძნობთ ჩვენ მოსახლეობა, რომ ჯერ მიდის მენეჯმენტის გადაბარების პროცესი. მიხვდით? ჩვენ არა, მიკროფონი ეშნულით აიღეო და იქ მღეროდა. ვერამი ვერ მხედავდა და ჩუმად ასე მღეროდი, ეგონათ რომ ჩართული იყო უბრალოდ. აქედან მიმტანებს გოჭები დაკონდა, წინ დაუკა და მე აკუზებული ვიყავი. უვიზო მიმოსვლას გილოცავთ. მიმემენი ჩვენი. სიხარულისგან ვდიროდით გულში, ყველას ჩაგიკრავთ ოკუპანტ გულში. ერთი სული მაქვს რუსულ თეატრში, კუკარაჩა ქართულად დავდგა. რა სპექტაკლს გამამისთანას, რო გიხსნიენ ვიზას, სცენის წვერზე ყიდით ამ დალოცვილ მიწას. ტურისტული კომპანია ოკუპანტ ტრეველი საქართველოში ძალიან ბევრი რუსი ტურისტის ჩამომყვან ჩამომთრეველი. გთავაზობთ დაუვიწყარ ტურს მატუშკა რასიის დედაქალაქ მოსკოვში. მოდის ერთ დღეს პატარა ბავშვი ყავს ამ ჩვენ მეგობარს რა, 2 წლის თუ რაღაცა და უირა კაი ბავშვია, ლელა ვაიყარეს. ეს ბავშვი კითხულობს: დედა ვინ არის ეს ქალი? და გამიგებს: ლელა ვარ ტურტული. ლერა თუ ხალხს ევროპა უნდა ვიცლით კურს. პარასკევს 22 საათზე ვანოს შოუ ტელევიზიაზე.